მოგესალმებით, მწარე პოდკასტი. ერთი ცოტა რიგგარეშე ეპიზოდი უნდა ჩავიწერო, იმიტომ რომ ჩემს მენელებმა იციან რომ ვიდეო ეპიზოდებზე გადავედი ძირითადად, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ აუდიო ეპიზოდები აღარ გვექნება ხოლმე, შეიძლება რომ კლავიდებურად ჩავიწეროთ აუდიო ეპიზოდებიც, ასე რომ ამ ფორმატშიც დაელოდეთ ახალ ეპიზოდებს. დღეს გადავწყვიტეთ ჩვენ რომ გვესაუბრა ახლად გამოსული პოპულარული და საკმაოდ კონტროვერსიული ესეთი სერიალის შესახებ, რომლის პირველი სეზონი ახლახან დამთავრდა. ეს არის Lord of the Rings, Rings of Power, ანუ ბეჭდების დანებელი, ძალაუფლების ბეჭდები, რომელშიც ბრუნდება მაყურებელი ტოლკინის აღწერილ სამყაროში, შუა ხმელეთში, და ბეჭდების ძანებლის და ჰობიტის ფილმების შემდეგ ეს არის პირველი ესეთი მასშტაბური პროექტი, რომელიც ამ სამყაროზე განხორციელდა. უნდა ითქვას, რომ ამ პროექტი და ჯერ კიდევ 2017 წელს გამოაცხადეს Amazon-მა, რომ აი ვიწყებთ ამაზე მუშაობას, 1 მილიარდი იქნება ბიუჯეტი და ასე შემდეგ, და უამრავი ადამიანი დაინტერესდა მაშინვე ჩაერთო ამ ყველაფერში და საბოლოო ჯამში რამდენიმე წელი დაჭირდა განვითარებას ამ ყველაფრის, ავტორო უფლებების შეძენას, გადაღებას და გამოსვლას, და ბოლო შედეგიც წელს დაიდო და ყველა ელოდა შედეგს, პრინციპში ამ შედეგს რა, ნუ რასაც გადაიღებდნენ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ელოდნენ, თუმცა როგორი იქნებოდა, რა თქმა უნდა, წინასწარ არავინ არ იცოდა, ზოგს კარგი მოლოდინები ჰქონდა, ზოგს ცუდი, და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. დღეს ამ თემის განსახილველად ჩემი სტუმარი არის ლაშა ჩანტლაძე, რომელიც ჩემთან ერთად იყო პოდკასტში ძალიან ვრცელი და ძალიან პოპულარული ეპიზოდის ჩაწერისასაც, როდესაც ჩვენ ჩავიწერეთ ბეჭდების დანებელი შუა საუკუნეების ისტორიის თვალთახედვით. მოგესალმები ლაშა, და მიხარია რომ კიდევ დაუბრუნდი ამ თემაზე პოდკასტს. გამარჯობა ნიკა, მადლობა მოწვევისთვის. მართლა დიდი ხანი ველოდით ამ სერიალს და მიხარია რომ დღეს შეგვიძლია რომ გაუზიაროთ ერთმანეთს და მსმენელებს ჩვენი ვერსიები აღნიშნული პროდუქტის ირგვლივ. თან მე ბევრმა მომწერა ჩვენმა მსმენელებმა, რომ ნუ ჩაიწერო თუ იქნება ამ სერიალის განხილვა, და მე ვუთხარი რომ ჯერ დამთავრდეს სეზონი და მე ალბათ გავაკეთებ მეთქი, იმიტომ რომ იცი რა არის, საკმაოდ რთულად მეჩვენებოდა ერთი შეხედვით ეს საქმე, გარდა იმისა რომ ბევრი რაღაცა ხო თავიდან არ მოგვეწონა, მერე ზოგიერთი რაღაცა შეიძლება მოგვეწონა და ასე შემდეგ, საკმაოდ რთული განსახილველია ჩემი აზრით. და აი რაც ვნახე, ყველა განხილვას როგორც სტატიების სახით, ისე ვიდეოების სახით აკლია მაინც რაღაც დეტალები მთლიანობაში, რასაც მე ასე ვთქვათ, როგორც ერთი მხარე, ანუ ვისაც მოსწონს და ასევე მეორე მხარე, ვისაც არ მოსწონს, წამოიკიდებენ ხოლმე და მე მიდის ამაზე მსჯელობა მოკლედ. თუმცა ჩვენ აზრს შემოგთავაზებთ, არა ამ შემთხვევაში ჩვენ არ გახვევთ თავს, რა თქმა უნდა, ჩვენ ას უბრალოდ როგორ აღვიქვით ჩვენ, როგორ შევაფასეთ და ასევე ფიქრობ რომ საინტერესო იქნება თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ გარკვეულწილად ისტორიული თვალთახედვით რაღაც გვაქვს ჩვენ ერთ დროს განხილული ბეჭდების დანებელი, აი ამ კუთხით რა თქმა უნდა აქაც მივაქცევდით ჩვენ ყურადღებას თითოეულ დეტალს ამ სერიალში, მიუხედავად იმისა რომ იცით რომ ტოლკინის სამყარო არის გამოგონილი, არის ფენტეზი სამყარო, მიუხედავად ამისა მასში ძალიან ბევრი არის კულტურული ელემენტები ჩადებული, ძველი გერმანული, ანგლოსაქსური, კელტური და ასე შემდეგ მითოლოგიებიდან, მათი ეპოსებიდან, ენებიდან და ასე შემდეგ, რაც თავისთავად აახლოებს მას შუა საუკუნეების და ადრეულ შუა საუკუნეების ძირითად ისტორიასთან და მითოლოგიასთან და კულტურასთან, ასე რომ ჩვენთვის განსაკუთრებული დატვირთვა აქვს ამ ყველაფერს და ვერ შევხედოთ მარტო რომ აი ეს ყველაფერი გამოგონილი სამყარო რახან არის, ყველაფერი დასაშვებია ერთი შეხედვით, აი ამ აზრს თავიდანვე უარყოფ. ში ერთის მინდა დავიწყო, ეს არის საავტორო უფლებების საკითხი ზოგადად და რის უფლება ჰქონდათ სცენარისტებს, ამ შემთხვევაში ორი ძირითადი სცენარისტი ყავს ამ სერიალს და ეს ორივე სცენარისტი მუშაობდა ჯერ კიდევ 2019 წლიდან, რათა დაეწერათ ამ სერიალის სცენარი, რაც მარტივი საქმე ნამდვილად არ იქნებოდა თავისთავად. ესენი არიან პეინი და მაკეი, ორი სცენარისტი, რომელსგან ძალიან ბევრს ელოდა ტოლკინის ეგრეთ წოდებული ფანდომი, ანუ ხალხი, ვინც
კითხულობს, უყურებს და უყვარს ზოგადად ეს სამყარო, ზოგადად ვიცით რომ ტოკინოლოგია იმ ძალიან მაღალ დონეზეა განვითარებული, წიგნები იწერება ცალკე და დისერტაციები აქვს დასული ხალხს და ეს მეცნიერებაა ფაქტობრივად დამოუკიდებელი. არსებობს უამრავი 12-ომეული არის შუა ხმელეთის ისტორიისა, უამრავი წიგნებია კიდე ამას გარდა დაწერილი, ზოგიერთი ჯერ კიდევ ტოლკინის ნაწერების მიხედვით, მერე ქრისტოფერ ტოლკინმა გააგრძელა ეს ყველაფერი და ასე რომ ძალიან ბევრი მასალაა, მაგრამ ხას ავტორო უფლებები რა არის აქ პრობლემა? ის რომ ყველაფერი ეს ძალიან ძვირიჯდება რომ შეისყიდო და გადაიღო ან რაღაც ადაპტაცია გააკეთო. ასე რომ მაგალითად Amazon-მა რომ რომელმაც გადაწყვიტა ამ სერიალის გადაღება და ამ სამყაროსში თავისი კვალის დატოვება, გადაწყვიტა რომ შეესყიდა უფლებები არა ამ შემთხვევაში Silmarillion-ზე და ვერც შეიძლება ანუ არ ვიცი ხამის დეტალები ზუსტად მე არ მიყიდეს თუ ვერ იყიდეს ამ შემთხვევაში, არამედ ბეჭდების დანებლის თვითონ წიგნებზე, სამტომეულზე, რომელსაც მესამე ტომის ბოლოს დართული აქვს ეგრეთ წოდებული დანართები, აპენდიქსები, სადაც ძირთადი სიუჟეტის დამთავრების შემდეგ ტოლკინი გვთავაზობს აღწერას და მთელ ისტორიებს მანამდე რა ხდებოდა ამ სამყაროში, აი მაგალითად მემატიანების მოცემული ინფორმაცია და ახლობით რომ თქვა, აი როგორც მაგალითად ქართლის ცხოვრება, ხო, საქართველოს ისტორიისთვის ან ტიტუს ლივიუსის რომის ისტორია, მაგალითად რომის ისტორიისთვის, ანუ ეს არის ისტორია. აი აქვე ჩავამატებ, რაც თქვი, რომ აი ტოლკინი იმიტომ გვიყვარს, რომ ესე იგი გამოგონილ სამყაროში ისე საუბრობსო თითქოს ისტორიკოსია და უბრალოდ აღწერს პროცესს. როგორც ჯორჯ მარტინიც იგივე ამ შემთხვევაში. კი, აჰა, რა თქმა უნდა. თუმცა რა არის, აი ტოლკინი ამ შემთხვევაში, აი ჯორჯ მარტინიც განსხვავებით, რომელსაც ასევე ძალიან ბევრი შეუძლია გავავლოთ პარალელები ისტორიასთან. ტოლკინთან ეს ყველაფერი უფრო ღრმად იქითხება ჩემი აზრით, ერთი მთავარი მიზეზის გამო, რომ თვითონ ტოლკინი იყო სპეციალისტი პროფესიით, აი ამ ენებისა, ძველი ენებისა და აი ამ კულტურებისა და მითოლოგიისა და ეპოსებისა, თავისთავად ყველაფერი ეს ჩაქსოვილი აქვს თავიდან ბოლომდე ბეჭდების დანებაში, ჩვენ ამაზე ადრე ძალიან ვრცლად ვისაუბრეთ, ხო? ამ დანართებშიც, აი რომ ნახოთ, მოცემული არის რამდენიმე ძირითადი ნაწილია, არის შენიშვნები მაზრის ისტორიულ წყაროებთან დაკავშირებით, მეფეთა და მართველთა მატიანე, პირველი ნუმენორელი მეფეები, ეორლის საგვარეულო, რომელიც ეხება როჰანელებს, დურინის მოდგმა, რომელიც არის ჯუჯებზე, ისტორიული თარიღები, ჰობიტების საგვარეულო ხეები, ჰობიტების კალენდარი, დამწერლობა და მესამე ეპოქის ერები და ენები. თავისთავად ამ ყველაფერს რო გაეცნობი, რეალურად წარმოდგენა გიჩნდება მთლიანად შუა ხმელეთზე. ამიტომ არ არის ცუდი გადაწყვეტილება ერთი შეხედვით ეს Amazon-ის სცენარისტებისგან, რომ აი სწორედ ამაზე დააფუძნეს მეორე ეპოქის აღწერა, რომელიცაც არის სერიალი. ანუ ეს ვთქვათ, რომ ბეჭდების დანებელი, რომელსაც ჩვენ ვიცნობ და გვიყვარს, ხდება მესამე ეპოქაში, Third Age ეგრეთ წოდებულ მესამე ეპოქა, ხოლო ის, რაც ხდება აი ამ სერიალში, ანუ ძალაუფლების ბეჭდებში, ხდება მეორე ეპოქაში, ანუ იმის ცინა ამბებია. ვთქვათ, პრიკველია იმისი, რასაც ჩვენ პიტერ ჯექსონის ფილმებში ვხედავთ. კარგი, ხა ამას რო თავი დავანებოთ, პრინციპში ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ უშუალოდ სერიალზე, ძირითადად მე მგონი თვით თუ რას ეხება. ამ შინაარსი უნდა დაფუძნებოდა იმას, თუ აი მაგალითად ძირითადი თემა, როგორც აღმოჩნდა რაღაც მეორე ეპოქაში, მთავარი არის საურონის წინააღმდეგ ომი. პირველ ეპოქაში თავდება მორგოთის წინააღმდეგ ომით და მისი დამარცხებით თავდება, მერე იწყება მეორე ეპოქა, რომელშიც მის მორგოთის მსახური საურონი, ანუ ახალი ბოროტი ძალა გამოჩნდება და რომელსაც ებრძვიან ადამიანები და ელფები და საბოლოოდ ადამიანებსა და ელფების უკანასკნელი ალიანსი დაამარცხებს მას დაგორლადის ბრძოლაში და დათავდება ეს და ეს ხოდა შორის ეს ყველაფერი გეხსოვება პიტერ ჯექსონის ფილმებშიც, პირველ ნაწილში როცა ინტრო არის ხო ფილმისა, რა კარგად არის ნაჩვენები, პატარა რამდენიმე წუთში არის მოქცეული არა მთელი ეს ამბავი. კი, კი, რამდენიმე წუთში, მაგრამ ესე პირდაპირ ვთქვათ, უფრო შთამბეჭდავად, უფრო კარგად გვაწვდის თელრიგ პერიოდზე და თელრიგ ბრძოლებზე ცნობებს. და ფაქტობრივად გვირგვინდება მეორე ეპოქა და იწყება მესამე ეპოქა, ხო? და უკვე უყურებთ რა ხდება ბეჭდისადმოში, ორ ციხესიმაგრეში და მეფის დაბრუნებაში. და თანაც ეს ყველაფერი ხო ძალიან გემოვნებით არის გაკეთებული და ამავე დროს ყველაზე მთავარი რაც არის ლაკონურად არის გადმოცემული რეალურად მთელი მეორე ეპოქის კულმინაცია.
იმ ეპიზოდში. და აი აქ ამ სერიალში ამ შემთხვევაში ახლა მცდელობა არის რომ ეს მეორე ეპოქა ჩვენ თვალწინ გააცოცხლონ ეს ამბების უკან რა დგას, რაც ჩვენ ნახეთ თავის ძროზე აი ამ შესავალში. ამას გარდა რა თქმა უნდა აქ მეტი გასახანი აქვს რომ გამოაჩინონ სხვა ან რასები, მაგალითად ხა არ არის გამოხვილებული ხო იმდენად ყურადღება ბეჭდების ძანებელში ჯუჯების წინა ისტორიაზე ან ელფების წინა გომარეობაზე ან ელრონდი ვინ იყო ადრე ან გალადრიელი რასაც მოღვაწეობდა და ასე შემდეგ ხო აქ უკვე საშუალება აქვს მათ რომ გაჩვენონ ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესო ამბები გამოიტანონ წინა პლანზე მაგრამ ახლა აქ ორი სირთულია ჩემი აზრით პირველი არის ის რომ მაგალითად პიტერ ჯექსონი რომელიც იღებდა ბეჭდების ბრძანებელს მას ხელთ ჰქონდა ლიტერატურული ნაწარმოები ამ შემთხვევაში მხატვრული ნაწარმოები თავი და ბოლომდე ეს სიუჟეტი რომელშიც თავის დიალოგებით და ყველაფრით მოცემული დეტალებით რა რომელიც გადაღება ამ შემთხვევაში კიდევ უფრო კომფორტულია ბედნაღლებად მაგრამ როდესაც ეს ყველაფერი არ გაქვს და შეიძლება გადაიღო რაღაც მშრალი შედარებით რაღაცა ქრონიკების მიხედვით უფრო რთულდება საქმე და უკვე შენს ნიჭზე და შენ შემოქმედებით უნარებზე ხდება დამოკიდებული ეს ყველაფერი რაც უფრო ართულებს ამ შემთხვევაში საქმეს აი მაგალითად ამავე პერიოდში გამოვიდა სერიალი ხო დრაკონის სახლი ეგრეთ წოდებული House of the Dragon რომელიც ასევე გადაღებულია და ეფუძნება არა უშუალოდ სატახტოთა თამაშს და შემდეგ ტომებს მისას რომელიც არის ესეთ მხატვრული ნაწარმოები და ყველაფერი თავის დიალოგებით და დეტალებით და ასე შემდეგ არამედ ეფუძნება ფაქტობრივად სამეფო ქრონიკას რომელიც ცალკე აქვს გამოცემული ჯორჯ მარტის და ერთი შეხედვით ამის გადაღება გაცილებით რთული ჩანდა იმ თვალსაზრისით რომ ხარისხიანი გამოსულიყო ვიდრე ის სატახტო თამაში ხო მაგრამ ასე თუ ისე ამ შრალი ქრონიკიდან ასე მისმა სცენარისტებმა HBO-მ გააკეთა ეს სერიალი ხო შეძლეს რომ რაღაცა გამოეყვანათ ისეთი რომ ну თუ არ იქნებოდა სატახტო თამაში ყოველ შემთხვევაში ძალიან ცუდიც არ იქნებოდა და პირიქით ძალიან ბევრი დაინტერესდებოდა და დღესაც ძალიან ბევრი უყურებს ხო იმიტომ რომ ის სამყარო თავის ძროზე შეგვაყვარა სწორედ იმ სერიალმა და აი ახლა რა ხდება ამ შემთხვევაში უკვე აქ Rings of Power და დალოუფლების ბეჭდებზე და როგორ შეძლეს ამ ყველაფერს გადმოტანა ამ ადამიანებმა ეკრანზე. პირველ რიგში ვთქვათ რომ სერიალი გამოვიდა მეც და შენც ფაქტობრივად მაშინვე ნახეთ რა პირველივე დღესვე ძალიან ისეთი დიდი მოლოდინი ჰქონდა ამ ყველაფერს და ნახეთ და აი პირველი სერია რო ჩავრთე რაღაცა დროის მერე როგორ გითხრა რაღაც ნაირი შეგრძნება გამიჩნდა რომ აი არ ვიცოდი და უი მომენტში რა სიხარული უნდა გამომეხატა, გაბრაზება უნდა გამომეხატა თუ რა მინდოდა საერთოდ ამ სერიალის გარო ჩავრთე, აი იმიტომ რომ ვერ მივხვდი თავდაპირველად ვერაფერს ფაქტობრივად რა იმდენად კარგი ინტრო ქონდა თითქოს ერთი შეხედვით, მაგრამ იმდენად მე ესე დუნეც წავიდა ყველაფერი, იმდენად უცხო იყო და არ გავდა თითქოს იმას რასაც ჩვენ მიჩოულები ვიყავით, რომ რაღაცა იმედ გაცხრობა დამეუფლა მე თავიდანვე მაგალითად. აი შენ როგორ აღიქვი პირველად ეს სერიალი, უცხო ჩართე და შეხედე, ხო რა იყო? ანუ ერთ შეხედვით ძალიან გაპრიალებული, განლამაზებული, უმაღლესი ხარისხი, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ბევრი პრობლემით. აი შენთვის რა იყო პირველი შთაბეჭდილება ძალოუფლების ბეჭდებზე? ხო, შემირია გავიზიარო შენი ხედვა და ნუ სანამ უშუალოდ ნახავდი პირველ სერიებს, დავდე პირობა ჩემ თავთან, რომ არ შევხედავდი მაინც და მაინც კრიტიკულად, შევხედავდი როგორც Amazon-ის ვერსიას, მათეულ წარმოდგენას თუ როგორია ბეჭდების ძანებლის სამყარო. მაგრამ ნუ აი პირველი ორი სერიის მერე საკმაოდ დიდი იმედგაცრუება მქონდა, რადგან აი ვერ ვაკავშირებდი ტოლკინის სამყაროსთან. აი იმ პროცესებს რა თქმა უნდა ჩვენთვის იქ ნაცნობი გმირები იყვნენ, მაგრამ ძალიან მიჭირდა კონტექსტში ჩასმა. ეხლა რა თქმა უნდა მესმის რომ არასამართლიან კონკურენციაში იყო ეს პროექტი მაგალითად ჯექსონის ტრილოგიასთან, რადგან ის რაღაც ხელოვნების ნიმუშია, ხო? მაინც ყურების პროცესში ყოველი სცენის თუ ყოველი სერიის შედარებას ვახდენთ ჯექსონის ტრილოგიებთან. და ამ ხრივ თავიდანვე ნათელი იყო, რომ ჩვენ მეტნაკლებად უფრო კრიტიკულები ვიქნებოდით. მაგრამ აი ყველაზე უფრო მეტად რაც არ მომწონდა, იყო ის, რაც აღნიშნე წეღანვე, ძალიან ნელა მიდიოდა სიუჟეტი. ახლა რამდენიმე სტატიასაც გავეცანი და იქ წერდნენ, რომ ნუ ახლა ეს გაწერილია რამდენიმე სეზონზე და მაგიტო მიდის გავსაც სიუჟეტი, მაგრამ ნუ აი მაინც ფიქრობ, რომ ზედმეტად გაწერილი იყო. და ასე ვფიქრობ, რომ აი საკმაოდ ბევრი სცენა იყო ხელოვნური. აი ზოგჯერ ისეთი წარმოდგენა მქონდა, რომ მუსიკა
და უშუალოდ პროცესები ერთმანეთს სდებოდა. აი ძალიან მეწყინა და ასევე ძალიან მეწყინა ის ფაქტი, რომ საკმაოდ დიდი ბიუჯეტი იყო და ეს ბიუჯეტი როგორ განაწილდა, აი ნამდვილად ვერ მივხვდი. იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია ხო, თუნდაც საბრძოლო აღჭურვილობაზე, საბრძოლო სცენებზე, აი ნამდვილად არ ჩანდა და უკვე ბოლო სერიის ჩათვლითაც შეგვიძლია თქვათ, რომ აი ვერ ვიგრძენი, რომ აი ამხელა რესურსი დაიხარჯა რაღაც გრანდიოზული შექმნაში, რადგან უამრავი ნაკლი იყო, იგივე აი არ იგრძნობოდა, რომ ამ სცენების შექმნაში იმუშავეს გამოცდილმა და მცოდნე მაგალითად ბრძოლის ქორეოგრაფებმა. იგივე საკმაოდ დიდი, ანუ ქრონოლოგიურად საკმაოდ დიდია სხვაობა, ხო? ჯექსონის პირველ ტრილოგიასა და ძალაუფლების ბეჭდებს შორის და ვფიქრობ, ну აი ძალიან მარტივად შეიძლებოდა საბრძოლო აღჭურვილობის ნაწილში მაინც შექმნილიყო გემოვნებიანი აბჯრები, რაც უფრო მეტად ლამას გახდიდა სცენებს. მაგრამ ну აი აქ რაღაც აი მიხატულს გავდა თითქოს, ხო? მიხატულს გავდა უზარადები, სამაგრები, ну ეს ძალიან ცუდი იყო მithumetes იმის მერე, რაც ჩვენ ნახეთ თუნდაც ბეჭდების საძმოში თუ ორციხესიმაგრეში თუ მეფის დაბრუნებაში. ხო და აი ამ აი ეს ყველაფერი რომ გავაერთიანოთ და ასევე სიუჟეტიც, რა თქმა უნდა ძალიან მარტივად ვიტყოდი, რომ ჩემი მოლოდინი ვერ გაამართლა. რა თქმა უნდა, სერიალში არის საკმაოდ კარგი სცენებიც, აქვს თავისი პლუსებიც, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი სიუჟეტის ნაწილი, სცენარის გაწელვა და აი მსგავსი რაღაცები საკმაოდ აზიანებს მთლიან პროდუქტს. იცი რა არის, აი ეხლა ერთი შეხედვით, აი უცნაური არის, რადგან შენ თქვი, რომ აი რაღაც უხარისხობა იგრძნობა ხო რაღაც დეტალებში. მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე დიდ ბიუჯეტიანი სერიალია, რაც გადაღებულა საერთოდ აქამდე, აი რაღაც კონტრასტია აქაც, ესეც შეიძლება ვთქვა, აი იმიტომ რომ ერთი შეხედვით თავიდან რო ჩავრთე მე მაგალითად დაიწყო სერიალი, ხო? ყველაფერი ძალიან იდეალიზებული იყო თითქოს, ანუ ლამაზი ლანდშაფტები, რაღაცა ულამაზესი ხედები, რაღაც ადგილები, ძალიან ისეთი ფენტეზი სტილში გაკეთებული დიზაინის თითქოს პერსონაჟების რაღაცნაირი, ყველაფერი თითქოს ერთ შეხედვით ძალიან გაპარიალებული და გალამაზებულია, მაგრამ მეორე მხრივ, აი ამ ამასთან ერთად, ხო, რასაც ხედავთ, რომ რაღაცა მუმენური მაგალითად, ან ჯუჯად ჯუჯების ქალაქი გაზარდუმი, ხო, და სხვა ასეთი ლოკაციები, თითქოს ერთ შეხედვით ულამაზესია, ძალიან ხარისხენად არის გაკეთებული და მეორე მხრივ ხდება ცალკეულ დეტალებამდე, როცა მივა საქმე, თითქოს ძალიან დაბალბიუჯეტიანი სერიალის რაღაც ესენი, ხო, ნიმუშები, მაგალითად, აი თუნდაც რაღაც შეთქვი, ხო, მიხატული აბჯრები და რაღაცა მსგავსი ხარვეზები, რომელიც ახასიათებს. Ну, ეს არ ვიცი, რისი ბრალი შეიძლება იყოს, არც ამდენი ადამიანი მუშაობს ამ ხელათ ახაა ჩადებული წესით, ეს ყველაფერით მოგვარებული უნდა ყოფილიყო მეტნაკლებად. მაგრამ კარგი, ხარ ამას თავი რომ დავანებოთ პრინციპში, ძირითად პრობლემებზე უფრო გადავიტანდი ხა აქცენტს, იმიტომ რომ ნუ ამას ვაპატიებ, შეიძლება ვაპატიებდი თავისთავად, ხო, ამ ყველაფერ სერიალს, რომ არა სხვა პრობლემები, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს გლადიატორში გაზის ბალონი იმაზე, ხო, ეტლზე და მსგავსი ხარვეზები, რომელიც ხდება ხოლმე. ასე რომ ამას კიდევ არაუშავს რა პრინციპში, ერთი შეხედვით შეიძლება თვალში არ მოხვდეს. ესმაიც. აი ჩემი აზრით ხა ნახე რა არის აქ პირველი, აიყო ნაკლი, რასაც გამოვყოფ. მინდა რომ დავყოთ და ვთქვათ, კარგი ჯერ ცუდით და მერე ბოლოს შედარებით დადებითით დავამთავროთ. პირველ რიგში არის ძალიან ნელა განვითარებადი სიუჟეტი, ანუ დინამიკა აკლია სერიალს. კი, გასაგებია რომ ეს სერიალია, თითქოს მეტი შეძლებლობა და დრო აქვს, ხო, 5 სეზონი უნდა გადაიღონ და ამ შემდეგ. მაგრამ საერთოდ, როდესაც ამხელა შეძლებლობები გაქვს, მაქსიმალურად უნდა ეცადოს მაინც ალბათ იგივე სცენარისტები იქნება ეს თუ გადამღები ჯგუფი და ამ შემდეგ, რომ დინამიკა არ დაკარგოს სერიალმა, იმიტომ რომ დინამიკა როგორც კი იკარგება ასეთ მაღალ დონის ფილმებში, ხო, მაშინვე მაყურებლის ინტერესი ქრება ამასთან ერთად, მაგალითად ბევრი წერდა ძალიან და დამეძინა პირველი სერიის ყურებით, ან ზოგიერთის შემდეგ ეპიზოდებშიც იყო, რომ აი დაგეძინებოდა რა რაღაც პერიოდები, ისეთი დუნე იყო, იმდენად ცუდად იყო დადგმული, რომ აი რაღაცნაირად გვეუცხოებოდა ჩვენ, თუნდაც ახლა არც ბექტის საძმოში თავის ზოზე, ხო, პიტერ ჯექსონს არ გადაუღია ისე, რომ ყველა მომენტში უბძოლა ყოფილიყო, მაგრამ შინაარსობრივად იყო კარგად აწყობილი და ყველაფერი მიყვებოდა ლოგიკურად ერთმანეთს და აი ერთი მომენტის რომ არ გეყურებინა, მე ვეღარიგებდი, იმიტომ რომ თლიანი შინაარსი იყო მოცემული, აი ამ რასაც იღებდი და აქ რამდენიმე
ცალკე დაყოფილი სიუჟეტები ერთდროულად მიმდინარეობს და ერთდროულად მიმდინარეობს და კიდევ ერთი ნაკლი აქვს, ანუ კი შეიძლება ეს ერთდროულად იყოს როგორც მაგალითად მასში იყო ხო სატახტო თამაში, მაგრამ დროებში ძალიან არის ზოგჯერ აცდენილი ერთმანეთს და ქრონოლოგია და ეს ყველაფერი ეს ადამიანები ერთმანეთში არიან არეულდარეულები, ანუ ძალიან გვიჭირს ამ ყველაფერს დაკავშირება. ერთ დღეს შეიძლება დავინახოთ, რომ აი ნუმენორში გემი გამოვიდა და მეორე დღეს უკვე შუახმელეთშია ჩასული, თორსა რაღაც დიდი როლი ჭირდება და იქ სხვა სიუჟეტი ხდება, რომელიც ამავე დროს ამის წინ არის უკვე მომხდარი. ასე რომ აი ეს ცოტა არ იყოს აბნევს მაყურებელს. მეორე ჩემი აზრით რაც იყო ამ სერიალის ძალიან დიდი ნაკლი, ეს იყო თვითონ დიალოგების საკითხი, ანუ ძალიან ცუდად იყო დადგმული დიალოგები რა. ან მაგალითად ბეჭდების ზანებში თვითოული აი ესეთი საუბარი, რომელიც პერსონაჟებს შორის იმართება, მათ შორის განსაკუთრებით აი ელფებსა და ჯადოქრებს შორის და ასე შემდეგ, აი ძალიან ბევრი ესეთი საკვანძო ფრაზა გვახსოვს ხო აი ამ დიალოგები და ფაქტორად ზეპირად იციან ფანებმა ეს დიალოგები იმდენ ისეთ მაღალ დონეზეა გაკეთებული და იქ ასევე რაც თავარია ტოლკინის ენაა გამოყენებული. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ან ბეჭდების ზანებელში ტოლკინი როგორი სტილითაც წერს, ის რაღაც გარკვეული არქაული ფორმაცა აქვს ამ ყველაფერს, რაღაც თავისებურად ძალიან მდიდარი ინგლისურით არის ხო გაკეთებული. ისეთი სიტყვები გვხვდება, რომელიც შოურუბრის საუბარში ვერ გამოიყენება, მაგალითად აი ჩვენ მიმები გვხვდება სურათები, რომ აი როგორ ვილაპარაკოთ მეფე თეოდენივით მაგალითად და ფრაზები თეოდენისა, რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ ფრაზას ჩაანაცვლებს მაგალითად, რაც უნდა ვთქვათ. იმდენად უცხოა და იმდენად რაღაცა საინტერესოა ხო მრავალფეროვანი და აი ეს ამას საერთოდ არ სადარიგზნობოდ ამ ფილმში ლაპარაკობენ როგორც აი ჩოულებრივი მაგალითად რო გაივლი სადმე დეტროიტში ხო ქუჩაში და შეხვდება ვიღაცა ადგილობრივი ამერიკელი თინეიჯერი და აი როგორ დაგელაპარაკება ინგლისურ დაახლოებით ისეთი ენით არის გადმოტანილი. კარგი, ხა თუ თავი დავანებოთ უნდას რომ აი ცადეს თვითონ სცენარისტებმა რომ ადგნენ და მოდი თანამედროვე ადამიანებთან უფრო დავაახლოთ ეს პერსონაჟები და იმათ ენაზე ვისაუბროთ და ასე შემდეგ, მაგრამ აი როდის სად ნახეს რომ ძველ ბეჭდების ზანებში, ანუ პიტერ ჯექსონის გადაღებულში იმ განსხვავებული ენით მოსაუბრე ადამიანებსა ვინმეს არ ესმოდეს და არ მოსწონდეს ერთი ეს აი ეს მაინტერესებს საერთოდ ყოველთვის აქაც საუბარი იყო ორ რამეზე. კასტეც ვიტყვი, მაგრამ გადავაბავ ამაზე, შენ დაამატებ დასწრებული ვარო. კასტეც იყო საუბარი, აი იმიტომ არჩეს ასეთი მსახიობები, აი შედარებით ესეთი არც ისე განსაკუთრებული გარეგნობის, არც ისეთი ფიზიკური ეს და ეს და ასე შემდეგ, რომ აი ახლანდელმა ადამიანებმა თავი იგზნონ, რომ აი მათ გავნან ეს პერსონაჟები და ყველასნაირები არიან და ასე შემდეგ. ჯო გასაგებია ხო ეს, მაგრამ რატომ არ შეიქმნა მაშინ იგივე პრობლემა თავის ძროზე პიტერ ჯექსონის ბეჭდების ზანებში ხო, ანუ თუნდაც რომელიმე ესეთი ძველ კლასიკურ ფილმებში, რომელშიც არიან რა ვიცი იდეალიზებული ელფები, რომლებიც ანათებენ ფაქტობრივად ხო და რაღაცა ადამიანების ნუმენორელები, რაღაცით გამორჩეულები რომლებიც არიან ხო. ტოლკინი ამ ყველაფერს აღწერს ხო, ეს არ არის ამოვარდნილი კონტექსტიდან პირიქით გეუბნება, რომ აი ასე გამორჩეულდნენ ნუმენორელები ჩოლებრივი ადამიანებისაგან, ასეთი ფიზიკური აღნაგობის იყვნენ და ასეთი თეთრკანიანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ანათებდნენ და ასე შემდეგ. გალადრიელის თუნდაც პერსონაჟი ხო, ელფების დედოფალი, რომელიც არის რაღაც ნახევრად ღვთაებრივ დონეზე და შესაბამისად ამ ყველაფრის გაუფასურება როცა მოხდა და განზრახ გაკეთებულია ეს ყველაფერი ხო ამ სერიალში, თავისთავად მაყურებელი რომელიც მიჩვეული იყო იმას და ახალი სხვადასხვა ახალი ფანები რომლებიც პირველად უყურებენ ამ სერიალს, რა თქმა უნდა მათაც კი იგზნეს რომ რაღაც ვერ იყო ისეთი როგორც უნდა ყოფილიყო. იმიტომ რომ წარმოუდგენი ხა ბეჭდების ზანებელი ძალიან ბევრი ადამიანს აქვს წაკითხული ან აუდიო მომენტს აქვს მოსმენილი, მithumetes ახალთაობასაც მათ შორის ხო. შესაბამისად მათ ეს ყველაფერი წარმოუდგენილი აქვს უფრო სხვანაირად და რა თქმა უნდა ხა ამაზე გავლენა იქონია პიტერ ჯექსონის ფილმებმაც, რომელმაც ისეთი იდეალური შექმნეს კასტი ხო, მსახიობების ჯგუფი და ისეთი იდეალოდ გადაიღეს ეს ყველაფერი ხო, უმეტესი ნაწილი მაინც ყოველ შემთხვევაში, რომ აი უკვე სხვანაირად ვიღარ წარმოგიდგენია ზოგიერთი მათგანი ან ელფების რასა ან ჯუჯების ან ადამიანებისა, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც ჩააფლავეს ამათმა მაქსიმალურად, როცა შეიძლებოდა რომ გაკეთებულიყო ისე რომ ძალიან ბევრს მოსწონებოდა პრინციპში და ეს ხარვეზია და ეს პრობლემა არ გაჩენილიყო, რადგან ეს ხა დღეს უამრავი მიმიკეთდება ინტერნეტში დასწინიან უბრალოდ სერიალს. აი შენ მაგალითად რა ასე თქვა, აი როგორ მოგწონს ამ სერიალის კასტი, აი მსახიობთა შემადგენლობა? მე მაგალითად აი უმრავლესობას შევცვლიდი და ვერ წარმომიდგენია აი იმ პერსონაჟებს რომლებსაც თამაშობენ. ხო ნიკა, სანამ მაგაზე ვიტყვი, აუცილებლად ჯექსონზეც მინდა მოკლედ რო ჩემი აზრი დავაფიქსირო. კიდე ხშირად შემხედრია მასზე კრიტიკული მოსაზრებები, რა თქმა უნდა, ხა ყველა საკუთარი აზრი აქვს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჯექსონს უდიდესი წვლილი აქვს ტოლკინის სამყაროს გავრცელებაში. ფაქტობრივად ის, რომ უამრავმა
ადამიანმა სხვადასხვა ქვეყანაში წაიკითხა აღნიშნული ნაწარმოები და გახდა ტოლკინის დიდი მოყვარული, ჩემი აზრით ჯექსონს აქვს საკმაოდ დიდი წვლილი, რადგან მისეულმა ვერსიამ ფილმებისა ძალიან დიდი როლი იქონია ამაში. თან იცით, ეხლა რა თქმა უნდა ძალიან გვიყვარს წიგნები, ძალიან მოგწონს, მაგრამ ძალიან საკმაოდ რთულია წიგნის გადმოტანა ეკრანზე, ხო? ანუ აქ შენ გაქვს ეს თქვა დროის ნაწილში პრობლემა, ანუ ყველა კადრი თუ ყველა სცენა ისე უნდა დააკავშირო, რომ მაყურებლისთვის ახმადი იყოს, ასახავდეს იმ დიდ კულტურას და იმ დიდ ნაწარმოებს, რასაც ქმნის ბეჭდების ზანებელი, ეს საკმაოდ რთულია. და მით უმეტეს, აი ზოგიერთი სცენა, რაც არის წიგნში, ძალიან შთამბეჭდავად გვაქვს ფილმში. აი თუნდაც მაგალითად ჰელმის ხრამის ბრძოლის სცენა, ხო, ეხლა წიგნში საერთოდ არ ჩანან ელფები, მაგრამ აი ფილმში იმდანაც შთამბეჭდავად და ლამაზად გვაქვს გავსირამ, რომ აი ხა მე მაგალითად ფილმის ყურების დროს უფრო დიდი ემოცია დამეუფლა ვიდრე კითხვის დროს. აი მეორე ნაწილზე კიდე აი თეოდრედის დასაფლავება მაგალითად, ხო, ესეც საკმაოდ შტამბეჭდავად გვაქვს. და არ გავიზიარებდი იმ კრიტიკას, რომ აი რის გამო არ იყო ფილმში ტომ ბომბადილი, ელადანი და ელროჰირი თუ სხვები, ხო? იმიტომ რომ იმდენად რთულია ეკრანიზაციის ნაწილში ყველაფრის ჩასმა, რომ რა თქმა უნდა რეჟისორიც იძულებული იყო, რომ გარკვეული სახით ეს თქვა სხვერპლი გაეღო იმ ხრივ, რომ ყველა პერსონაჟი ბუნებრივია ის ვერ ჩასვამდა. ხო, რა შეეხება აი გავიზიარებდი იმ ვერსიებს, რაც გამოთქვი. კი, და რა ხდება, იცი, ხშირად აი რო აი ხა სანამ უშუალოდ პოდკასტს ჩავწერდით, ხო, ხელახლა კიდე გადავავლე თვალი ძალოუფლების ბეჭდების სცენებს და აი ფიქრობდი, რომ აი ზე ცოტა გადაჭარბებული ხო არისო ჩემი ან შენი კრიტიკა და სხვების კრიტიკა, მაგრამ იცი რო უყურებ აი დიალოგების ნაწილი, უშუალოდ პროცესის განვითარება, ხო, აი ხელოვნურია, აი ეს არის, რომ აი გზედმეტია და ხელოვნურია და აი კონტექსტი მთლიანად იკარგება ამ დროს და რა ძალიან არ მომწონს. მით უმეტეს აი ის პერსონაჟები, რომლებიც ჩვენც უკვე ცნობილია, ხო, ელრონდი, გალადრიელი თუ სხვები, აი ისილდური, აი სერიალში საკმაოდ ძალიან ისე ცუდად არიან საკმაოდ ბევრ სცენაში გამოსახულნი. Ну, აი უკვე ბოლო სერიებს თუ ჩავთვლით, იქ გალადრიელის ტრანსფორმირება აშკარაა, მაგრამ ну, აი რა ვიცი, მაინც არ მომწონს მე ელრონდი და ვფიქრობ, რომ ეს აშკარად შემქმნელების მთავარი შეცდომაა, ძალოუფლების ბეჭდებს გულისხმობ, რა თქმა უნდა. და ამხრივ აუცილებლად, თან მითხოთ, ეს საკმაოდ ცელი დრო ქონდათ, ხო, როცა ასეთი საქმის კეთებას იწყებ, იგივე ხა შენც ბევრ პროექტზე გიმუშავია, ისტორიული სტატიებისა თუ წიგნების ხრევ და რა თქმა უნდა მიხვდები, რასაც გულისხმობ, ხო, როცა რაღაც დიდ პროექტს იწყებ, დიდ ციგზე მუშაობ, დიდ ეკრანიზაციას ქმნი, ხო, საკმაოდ დიდი მომზადებაა საჭირო და არ შეიძლება ასე თქვა სერიალს შეხედო როგორც რიგიც და ჩოულებრივს, ხო, იმიტომ რომ ეს აი ხა ხშირად რო უყურებდი სცენებს, აი ეს შეთავაზება რჩებოდა, რომ შემქმნელები ბაძავდნენ სამეფო კარის თამაშებს, ხო, აი რაღაცი თითქოს სურდათ, რომ ძალაუფლების ბეჭდები დაეკავშირებინათ სხვადასხვა ცნობილ სატელევიზიო შოუებთან. იგივე აი რამდენიმე დღის წინ რომ მე ესაუბრებოდი შემქმნელების ინტერვიუზე, მანდაც გამეცინა, ხო, რაღაც ფაქტობრივად ტონტონი სოპრანო ახსენეს, ხო, და უოლტერ ვაიტი და რა თქმა უნდა ეს სერიალები ჩვენც მოგწონს და ხშირად უყურებთ, მაგრამ ეს სრულიად განსხვავებული სამყაროა, ხო? ანუ აქ საკმაოდ ფრთხილი მიდგომა ჩემი აზრით საჭირო და აუცილებელია გაითვალისწინო ის დიდი მემკვიდრეობა, რაც შექმნილია უკვე, ხო, თუნდაც ეკრანიზაციების ნაწილში. მე ასევე ვერ გავიზიარებდი იმ კრიტიკას, რაც თავს დაატყდა ჰობიტს, რა თქმა უნდა. საკმაოდ ბევრი სცენა ჰობიტში ჩემი აზრით ჯობდა რომ სხვანაირად შექმნილიყო, თუნდაც ხუთი არმიის ბრძოლა, მაგრამ აი საერთო ჯამში ჰობიტიც მიყვება ბეშტების ზანებლის კურს, ხო, და თითქოს აი ეს კანონი და ის სტილი დაცულია, რასაც ტოლკინი ისურვებდა, მიუხედავად იმისა რომ როგორც წამიკითხავს ესე თქვა ტოლკინის ოჯახს არც თუ ისე კარგი დამოკიდებულება ჰქონდა თავად ჯექსონთან. იცი რა არის, მე მაგალითად ხა ჰობიტსაც ვერც კი შევადარებ მაინც ტრილოგიას, მაგრამ ხო აი მეორე და მესამე და როცა თვალი მომიკრავს ასე თუ ისე გადავაფასე მეც, რომ გარკვეული სცენები მართლა შეიძლება ჩაითვალოს რომ არის მემკვიდრეობა, მართლა მისი
პირველი ტრილოგიისა, მაგრამ თლიანობაში ჰობიტიდან უკვე ჩემზე დეგრადაციაა დაწყებული, რომელიც აქტიურად საბოლოოდ მე მგონი ამ სერიაში განხორციელდა. გადაჭიხება მას რა ქვია რასებს და ზოგადად აი რასების თემა ძალიან უთოთ ზნუბიარე იყო ამ სერიალისათვის, იმიტომ რომ აი მაგალითად დაიწყო მსჯელობა ისეთ თემებზე, რომ რატომ არ შეიძლება მაგალითად ელფები და ჯუჯები და ადამიანებში იყვნენ სხვა რასების წარმომადგენლი, ანუ შავკანიანი, ყვითელკანიანი, მონღოლოიდი, ნეგროიდი და ასე და პრინციპში რა არის ცი, ეხლა ეს თანამედროვე საზოგადოებისთვის, რომელიცშიც რა თქმა უნდა პირველ რიგში ამერიკა სხულისხო რომელისთვისაც გამოდის ხო ასეთი პროექტები და შოუები, გასაგებიც არის ასეთი მიდგომა. ხა ჩემთვის პირადად მე მაგალითად ასე ვერ წარმომიდგენია, იმიტომ რომ რადგან ისტორიულ კონტექსტში ჩვენ ხედავთ ბეჭდების ძანებლის და ზოგადად ტოლკინის სამყაროს საერთოდ როგორც დასავლეთ ევროპის აი ძველი ანტიკური და ადრე შუა საუკუნეების ეპოქის რაღაცა ეპოსებია გაცოცხლებული თითქოს ამ სამყაროში და თვითონაც აღნიშნავდნენ თავისუზე ბრიტანელები აღნიშნავენ ხოლმე რომ მითოლოგია არის ეს უ ინგლისის მითოლოგია შეგვიქნაო ტოლკინმა ინგლისური მითოლოგია აი მე უფრო აი ამ სამყაროში და აი ამ ატმოსფეროთი წარმომიდგენია ეს ყველაფერი და ეს გადმოსცა თავის დროზე ძალიან კარგად პიტერ ჯექსონმაც, მაგრამ თანამედროვეებმა ეს სტანდარტებმა მოითხოვა ცოტა შეცვლილებების შეტანა ამ ყველაფერში, რამაც ალბათ ისე ძალიან მაინც ვერ დააზიანა სერიალი, მისაღები იქნებოდა მაინც, რომ არა ის დანარჩენი პრობლემები, რომელიც მის გარშემო იყო დაწყებული მსახიობების არჩევანით, დამთავრებული გაგზელებული სიუჟეტით, რომელმაც ვერ ივარგა და დამთავრებული ბოლოს, რა თქმა უნდა, მსახიობებით, რომელიც ვერ შეარჩიეს სათანადოდ. ანუ მე მაგალითად არანაირი პრობლემა არ მქონდა და მეც არონდირი რომ არის ხო პერსონაჟი, რომელიც არის შავკანიანი და ასრულებს ელფის როლს, ან თუნდაც ჯუჯების დედოფალი ვისა, მაგრამ პრობლემა აქ იმაში იყო, რომ ჩემეთ ეს ადამიანები ამოვარდნილები იყვნენ ამ სამყაროდან და მათი დიზაინიც, რომელიც არ გამოყენებული სერიალში და როგორც არიან წარმოდგენილები, არ ჯდება ამ სამყაროში და აი მაშინვე დავინახავ თუ არა ანერს ადმიორს, აი ვერ წარმომიდგენია რომ ეს არის ტოლკინის სამყარო რაღაცნაირად, აი ამოვარდნილია ეს ყველაფერი აქედან, ხა ვისაც უნდა რაღა შემრაცხოს რაღაცა და მეძახოს რაღა რასისტი და ის, მაგრამ რასისტი აქ არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ ეს არის აბსოლუტურად სხვა სამყაროში განხორციელებული ამბავი, რომელიც ეყრდნობა რაღაც კონკრეტულ მას რა ქვია ერების მითოლოგიას და კულტურას და ასე შემდეგ და ეხლა ფენტეზია თუ არ არის ამას მნიშვნელობა არ აქვს, ეხლა ფენტეზისაც აქვს გარკვეული საფუძველი და რაღაცას ეყრდნობა თავისთავად, ასე რომ ამაში მსგავსი ეხლა რო კითხულობ და არის გავს ადრეულ შუა საუკუნეების ბრიტანეთსა და სკანდინავიას და შენ ვცდილობ რომ იქ გადაიღო შუა საუკუნეების ნიგერია, ეს რა თქმა უნდა უკვე იწევს უკმაყოფილებას ხო მაყურებელში, ეს სხვადასხვა მარტო ჩვენი აზრი კი არ არის, ამერიკაშიც და ზოგადად ტოლკინის ფანდომმა მთელი მსოფლიოს მასშტაბით აი სწორედ ამაზე ძალიან დიდი ყურადღება გაამახვილა თავის დროზე და აი ამანაც ამაზონმა სხვადასხვა თავის დასაცავად გამოიყენა ეს ნაბიჯი და სხვადასხვა ამით კიდე უფრო დიდი შეცდომა დაუშვა და ბევრი ადამიანი გადაინტერა კიდე უფრო, იმიტომ რომ გამოვიდნენ და მიუხედავად იმისა რომ ხალხმა ჩამოუწერა უამრავი მიზეზი რის გამო რა შეცდომები იყო დაშვებული და რატომ არ მოსწონდა სერიალი, ყველას დაუძახეს თქვენ ხართ რასისტები, თქვენ ხართ ცუდი ადამიანები და იმიტომ არ მოგწონთ სერიალი. თავისთავად ამა გამოიწვია ტალღა უარესი კიდევ, რომელსაც საერთოდ მიწასთან გაუსწორა სერიალი თავისთავად, აი უარესი იყო ხო რაც გააკეთეს ეს ნაბიჯი და ზოგადად ამას ხშირად ეფარებიან ხოლმე თანამედროვე უნიჭო რეჟისორები და უნიჭო ესენი რა ქვია მსახიობები და აი ცდილობენ რომ აი ამით გამოიძურინონ თავი, რომ აი თქვენ ხართ ცუდები, თორე ჩვენ ეს არის უმაღლესი ხარისხი. აი თუ არ აინტერესებთ ხო მაყურებელი როგორ ხედავს ამ ყველაფერს და რა აზრს გამოთქვამს და ასე შემდეგ ხო და ყველაფერი აი და მაინც რასიზმით უნდა რომ გადაფარონ, მაშინ რაღაც აკეთებენ ხო ამას, რომ ყველაფერი იდეალური ყოფილა ხო, მიუხედავად იმისა რომ ძალიან არგუმენტირებულად დაუდეს კრიტიკოსებმა ყველაფერი თვალწინ, მაინც ყველაფერს აბრალებენ რაღაც ჰაერიდან მოთრეულ, ყურიდან მოთრეულ იმებს, თემებს, რაც კიდე უფრო უარესად გააღიზიანა საბოლოო ჯამში მაყურებელი მათ შორის მეც. ახლა რაც შეეხება იმას კიდევ თავარ პრობლემებში რაც შეიძლება ჩამოთვალოთ, ეს არის ტოლკინის სამყაროსგან მაგანა მარტო იმითი ამოვარდნილი რომ ატმოსფერო ვერ შექმნა ხშირ შემთხვევაში, არამედ ამოვარდნილი არის თვითონ იმ აპენდიქსების ამბებს არ ემთხვევა ეს ამბები. ანუ ბევრი ამბავი და ბევრი პერსონაჟი საერთოდ გამოიგონეს, რომ აი მიუხედავთ იმისა რომ ძალიან ბევრი რამის გადაღება შეუძლიათ და ბევრი პერსონაჟი არსებობს ხო წიგნებში, ადგნე და საერთოდ ისეთ პერსონაჟები შექმნეს ზოგიერთი რომლითაც საერთოდ არ იყოს საჭირო ამ სამყაროში და არანაირად არ ჩანს ტოლკინი და ტოლკინის სამყარო, აი არანაირად არ ჩანს ამ პერსონაჟებს, თუნდაც
სამხრეთში, სადაც შემდგომში მორდორი უნდა გაჩნდეს, იქ არსებული ის სოფელი და მისი პერსონაჟი, რომელსაც ელფთან აქვს ურთიერთობა და ეს ქალი პერსონაჟი ხო, თუნდაც და მისი ვაჟი და ასე შემდეგ, ჩემი აზრით არიან ამ სამყაროდან ამოვარდნილები თავიდან ბოლომდე. მაგრამ არის რამდენიმე გაუმართლად მართლა და შექმნეს რამდენიმე გამოგონილი პერსონაჟი, რომელიც ტოლკინის სამყაროში არ არის, მაგრამ მოუხდა იმ სამყაროს, იმიტომ რომ შინაარსობრივად ჯდებიან იმაში. აი ეს პრობლემაც ჰქონდათ ამათ. ჩასვეს ისეთი პერსონაჟები, გამოგონილები, რომელთაგან რაღაცა ნაწილი შინაარსობრივად არ ჯდება ტოლკინის სამყაროში და თავისთავად ამან კიდევ უფრო გაართულა სერიალის მდგომარეობა. მაგრამ რამდენიმეში გაუმართლათ და შექმნეს კიდევაც ესეთი პერსონაჟი, ასე რომ მე იმას ავრობ, უფრო ყველაფერი ცუდი ამ სერიაში, ნამდვილად არა. არის ნამდვილად პლუსები, ხო? კარგი, ეს ამასაც რომ თავი დავუნებოთ, კიდევ ერთი პრობლემა რაც შეიძლება იყოს, ხო, ქრონოლოგია, რაც ვახსენე უკვე. დააკვირდით რანაირად მიმდინარეობს სერიალი. ეს ამბები, რომელიც ხდება და რა თარიღებიც იქ არის მოტანილი და ეს ამბები, რომელიც სერიალში ხდება, არ ემთხვევა ერთმანეთს ტოლკინის სამყაროში. ანუ ამ დროს, როდესაც ეს ამბები მიმდინარეობს და სერიალში ასაც უყურებთ, ძალაუფლების ბეჭდები უკვე შექმნილია. ანუ სერიალის ბოლო, რეალურად რაც სერიალის შინაარსში რაც დევს, ანუ რისთვისაც არის გადაღებული, ხო, ძალაუფლების ბეჭდებზე. ეს უკვე მომხდარია ამ დროისათვის. თავარ პერსონაჟი, ასე გალადრიელი, ხა მე სპოილერი არ გამოვა ეს, იმიტომ რომ ტრილოგია თითქმის ყველას აქვს ნანახი, ვინც ახლა ამ სერიალს უყურებს, ხო? იქ ყავს ქმას მეუღლე, კელებორნი, რომელიც მეორე ეპოქაში მისი უკვე მისი მეუღლეა და შვილიც აყავთ უკვე ერთად, რომელიც ელრონდის ცოლია. ეს ყველაფერი არ არის, ამოვარდნილია და არ ხდება ამ სიუჟეტში. შეიძლება მერე მოხდეს, მაგრამ უკვე ქრონოლოგიურად ირღვევა ეს პრინციპი, რა თქმა უნდა. საურონის სიტუაცია, საურონის სიტუაციაც ასევე შეთითხმული არის ძირითადად და არ ემთხვევა ტოლკინის მიერ აღწერილს. ჯუჯების ამბავი და იქ ბალროგის ამბავიც ძალიან ადრევია აქ რაც ხდება და ჯადოქრების გამოჩენაც ამ სამყაროში ხდება მესამე ეპოქის დასაწყისში. ესეც არის თლიანად არეული ქრონოლოგია აქაც. ანუ კი, შეიძლება ჩათვალეს სცენარისტებმა, რომ ნუ მოდი გადავაწყოთ, გადმოვაწყოთ რაღაცა, რადგან დიდ ეპოქაში ხდება ეს და უამრავი წელია წინ და ასე შემდეგ, რა დაშავდება ამით. მაგრამ როდესაც პერსონაჟები გამოგონილი ყავს, როდესაც ატმოსფეროს ვერ ქმნი, როდესაც ამოვარდნილია საერთოდ ტოლკინის სამყაროდან ეს ყველაფერი და კიდევ პლუს იმას უმატებ, რომ ქრონოლოგიურადაც აურევ იმას და სიუჟეტსაც არ მიყვება, რასაც უნდა მიყვებოდეს, ხო? თავისთავად ბოლომდე აფუჭებს საქმეს პრინციპში რა. ამიტომაც აი მე ჩემი აზრით აი აქ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს, როცა შეიძლებოდა ამ ყველაფერს ძალიან ნორმალურად მიყოლა, იმაზე რა ქვია, ქრონოლოგიურად ჩასმა და სიუჟეტურად როგორც მიმდინარეობს ეს ყველაფერი აპენდიქსების მიხედვით, ხო, ბეჭდების ზანებისა. აი შენი აზრით, აი რამდენად დააზარალა ამ გადაწყობამ და მესამე ეპოქის ამბების ჩამოტანა, მეორე და პირველი ეპოქის ამბების ამოვარდნა და ასე შემდეგ ძალიანად სერიალი. ხო, იცი, ანუ აქ ძალიან რთულ პრობლემებთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ თლიანად ქრონოლოგიური ჯაჭვი იშლება, რაც საკმაოდ ართულებს კონტექსტის აღქმას და საკმაოდ ბევრ პრობლემასაც გვიქმნის, ხო? და თან რა ხდება, იცი, აი კიდე გავიმეორებ იმას, რაც თქვი, რომ როცა ასეთ гранდიოზული მნიშვნელობის ქონე ნაწარმოებთან და პროდუქტთან გაქვს საქმე, საკმაოდ ფრთხილი მიდგომა საჭირო, ხო? ასე ერთი შეხედვით რაღაცების შეცვლა, გადმოტანა, ჩასმა და თან ისე რომ არ ემთხოვა მთლიან სიუჟეტს, ხო, იგივე რაც ახსენე გალადრიელის ნაწილი მაგალითად, ხო? იგივე შინაარსობრივადაც კი ზიანდება მერე ტრილოგიის რაღაც ზოგიერთი სცენა და ზოგიერთი ამბავი. და ეს ძალიან რთულია, ძალიან ცუდია და მithumetes ყველაზე მძიმე არის ის, რომ შემდეგი სეზონების მხრივ საკმაოდ მიჭირს იმის გაანალიზება და წარმოდგენა რა უნდა იყოს. ეხლა ფინალი რა თქმა უნდა ყველამ ვიცით, მაგრამ აი უშუალოდ პროცესი წარმოდგენას გვიქმნის, რომ კიდე უფრო მეტი ასეთი გამოგონილი და არეული ფაქტი შეიძლება იყოს ჩასმული, რაც უფრო ნაკლებად საინტერესოს გახდის ჩემი აზრით მთლიან სერიალს. და აი რა თქმა უნდა ვიზიარებ იმას, რაც აღნიშნე ქრონოლოგიის ნაწილში. და ასევე ხა მინდა რომ ისე არ დავამთავროთ, რომ თლად უარყოფითი იყო ყველაფერი. ნამდვილად არა.
პირველ რიგში ბევრს უთქვამს, რომ თუ არ მოგწონთ ეს სერიალი და ასეთ უკმაყოფილებები ხართ, რატომ უყურებთ? რატომ უყურებთ, იცი? იგი ხე გეტყვით, რატომ უყურებთ? პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს ყველაფერი, რაც უკავშირდება ტოლკინს და ტოლკინის სამყაროს. მე ამხელა პროექტი, რომელსაც ამდენი ხანი ველოდით და ძალიან დიდი მოლოდინები ჰქონდა, რომ უნდა ყოფილიყო ძალიან მაგარი და ძალიან სასწაული და რაღაცა განსაკუთრებული, ხო? ველოდით, რომ ეს იქნებოდა მართლა ასეთი და ველოდებით, ან მიუხედავად იმისა, რომ იმედები გაგვიცრუა თავიდან, იქნება რაღაცა გამოჩდეს, შემდეგ სერიაში იქნება რაღაც გამოჩდეს. მე პირველ რიგში ეს მიმოხილვას ვერ გავაკეთებდით, ვერანაირად რომ არ გენახა სერიალი, ესე საჭირო იყო ამის ნახვა, ხო? ვეძებდი პლუსებს ამ სერიალისა პირველ რიგში. ძალიან გამიჭირდა, მაგრამ ვეძებდი რომ რაღაცა პლუსები მეპოვა ამ სერიალში, იმიტომ რომ წარმოუდგენელი ამხელა ფული ჩადო, ამხელა ამდენმა ხალხმა იმუშაოს და თალად სუდი იყოს ყველაფერი იმაში, ხო? მაშინ არ ვიცი რა მეორე სეზონის გადაღება აღარც უნდა გიდეს, მაგრამ ასე არ არის. ასე რომ შეიძლება ვისაუბროთ რა იყო კარგი ამ სერიალში და აი ჩემი აზრით მე რა მომეწონა და რას ვისურვებდი რომ მაგალითად მეორე სეზონს თუ გააკეთებენ მართლა და ეს გვეღირსება ამის მეორე სეზონი და შედარებით უფრო ისე მიუდგებიან როგორც საჭიროა, სხვა შორის მე ერთ რაღაცას აღნიშნავ კიდე რომ სცენარისტებმა ილაპარაკეს ისე რომ აშკარად მინიშნება გააკეთეს იმაზე რომ თვითონ ნანობენ რომ სიუჟეტი აურიეს და მეორე სეზონისთვის უკვე პირობა დადეს რომ აი მეორე სეზონი ნამდვილად სიუჟეტს მიუყვებითო როგორც არისო ტოლკინის სამყაროში და როგორც არის აღწერილი, იმიტომ ვეცდებით რომ აღარ ამოვარდეთო აქედანო რა. ანუ ერთი შეხედვით ძალიან რთული ამოცანა კი არის მათ წინაშე. ეს ამოცანა არის რომ მეორეს ეპოქა, რომელზეც ეს უშუალოდ არ არის ხატრული ტექსტი, ხო, ტოლკინის და უბრალოდ რაღაც ქრონიკები და უნდა აწყო ძირითად, რთულია რომ გადმოიტანო ეკრანზე, რაღაცები ასახსნელი იყო, ასე რომ ცოტა ვაპატიოთ თუნდაც ეს დუნე განვითარებული სიუჟეტიც კარგ ჯანდაბას, ხო, ესეც თქვათ რომ გასაგებია რის გამო შეიძლება იყოს ასე და გაუჭირდათ ამის გაკეთება, მაგრამ სერიალის პლუსებიდან მე გამოყოფდი პროდუქციის ხარისხს, ანუ ძირითად ნაწილში მაინც მიუხედავთ იმისა რომ ის აბჯრები არ მოგვეწონა დიზაინები და ასე შემდეგ ბევრ ამეზე და ამოვარდნილი იყო და არ უხდებოდა ტურკინის სამყაროს, პროდუქციის ხარისხი მთლიანობაში მაინც ძალიან მაღალი იყო, ანუ ლამაზია რა რო უყურებ, ყველაფერი არის თვალთან ამტაცი და ნუ სასწაული სცენებია ზოგიერთი რაღაც პეიზაჟები და ეს ყველაფერი, ამას ვერ დაუკარგო ნამდვილად, ულამაზესი გაკეთებულია, ხო? ცალკეული პერსონაჟები, რომელიც მე მაგალითად მომეწონა ასე თუ ისე ამ სერიალში, იმიტომ რომ საერთოდ პერსონაჟები ძალიან ბევრია დამოკიდებული. მთავარი ფაქტობრივად ეს არის. მიუხედავად იმისა, რომ სიუჟეტი ძალიან დუნე იყო და დიალოგები საკმაოდ დაბალ დონეზე იყო უმეტესი ნაწილი, რამდენიმე პერსონაჟმა მაინც შეძლო, რომ ის თავის სამსახიობო ოსტატობაც და თავისი ფიზიკურად მის შეხედულება შეეფერებოდა ამ სამყაროს, ხო, ტოლკინის სამყაროს. ესენი იყვნენ მაგალითად ადარი, რომელიც ძალიან საინტერესო ბნელი პერსონაჟია ამ შემთხვევაში, უარყოფით პერსონაჟებში გადის, მაგრამ როცა გამოჩნდა იმდენად იმედგაცრუებული იყო ხალხი სხვა პერსონაჟებით, რომლებიც მანამდე უყვარდათ, რომ ადარის ხარეს, რომელიც არის ბოროტი პერსონაჟი, იმის ხარეს გადავიდა უყველა და იმას გულშემატკივრობდნენ, რომ წარმატებას მიეღწია. დურინი, ჯუჯების მეფე, უფროსიც და უმცროსიც კარგად არის გაკეთებული ჩემი აზრით და შენარჩუნებული არის ის ესთეტიკა, რომელიც არსებობს ჯუჯებში, ჰობიტსა და ბეჭდების ძალებში. ელენდილი, რომელიც არის ნუმენორელი და შემდგომში გახდება ადამიანთა ხელმწიფე და ნაჩვენები არის ბეჭდების ძანებლის ანუ პირველ ნაწილში თავის დროზე შესავალში, როდესაც ის ელფების მეფე გილგალადთან ერთად ებძვის საურონს, კარგი მსახიობია ჩემი აზრით და შეიფერება ნუმენორელის აღწერილობას. გილგალადი მას ძალიან კარგი ინტერვიუ ჰქონდა YouTube-ზე, არის ასეთი გვერდი The Nerd of the Rings და იქ ესე თქვა საუბრობდა საკუთარ პერსონაჟზე და მის დამოკიდებულებაზე მთლიანად, როგორც სერიალთან, ისე უშუალოდ პერსონაჟთან და ვფიქრობ გამოავლინა საკმაოდ ისეთი ღრმა ცოდნაც აი აღნიშნული პერიოდის, რა პერიოდში ხდება უშუალოდ მისი. ხო, ეს ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ბევრი მსახიობი საერთოდ ვიცი რომ არც იცნობენ ხოლმე წესით რაც ნაწარმოებს და მას უბრალოდ ხდებიან რომ უნდა ითამაშონ, როცა სცენარს კითხულობენ, მაგრამ ზოგიერთი ძალიან ღრმად არის ხოლმე გარკვეული და ეს ეხმარებათ პრინციპში, შემდეგ რომ ის როლი მოირგონ, აი თუნდაც გავიხსენებდი იმას ჰარი პოტერში ცნობილ მსახიობს ალან რიკმანს, რომელიც სევერუს სნეიპის როლს ასრულებს, რომელიც ძალიან ბევრი ჰქონდა წაკითხული ჰარი პოტერი და გამჯდარი ჰქონდა ეს პერსონაჟი და იცოდა როგორ უნდა შეესრულებინა ძალიან კარგად და ეს საერთოდ ეხმარება ხოლმე ასეთ მსახიობებს, რომ შეძლონ ამის ასეთი როლის თამაში. მე პრინციპში მომ
მოეწონა ელფების მეფე გილგალადის, ახლა დიდი როლი არ ქონია ამ სერიალში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის პერსონაჟი ასე თუ ისე ჯდება იმ კრიტერიუმში, როგორც უნდა იყოს ტოლკინის ამყაროს ელფი, ჩემი აზრით. ჰალბრანდი, რომელიც არის იდუმალი პერსონაჟი და ჩემი აზრით არის თავარი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე კარგად მოთამაშე მსახიობი მთელ ამ კასტში. ალბათ დამეთახმები, იმიტომ რომ ვიცი რომ შენც მოგეწონა ხო ეს პერსონაჟი. ჰალბრანდი. განსაკუთრებით ჩვენ შევთანხმდით რომ სპოილერებს არ ვიტყოდით, მაგრამ ნუ აი ძალიან შთამბეჭდავი იყო გალადრიელის და ჰალბრანდის ბოლო დიალოგი. ძალიან და აი სწორედ ამ დიალოგი. ჰალბრანდი. მოცარცმენა იმისა რომ აი შემდეგ სეზონებში შეიძლება რომ ასე თქვა რაღაც კარგი და მსგავსი სცენები ვიხილოთ. თანაც არის ჰალბრანდი ერთი შეხედვით არის გამოგონილი პერსონაჟი. ასეთი გვიჩდება ხო? პრინციპში მართლაც ასეა. მაგრამ ის ძალიან კარგად ჯდება ამ სამყაროში და ძალიან ღრმად არის დაკავშირებული ამ სამყაროსთან და ამ სამყაროში მიმდინარე ძალიან მნიშვნელოვან მოვლენებთან, ასე რომ მე ჩავთვლიდი რომ როგორც მსახიობმა შეასრულა ძალიან კარგად, ისე ეს პერსონაჟის იდეა არ იყო ცუდი თლიანობაში. ასევე ვფიქრობ რომ მეტეორის კაცი, რომელიც თავიდან გამოჩდება ხო და იქ ჰობიტებთან ურთიერთობაში, ჰობიტებიც არიან თქვა ამ სერიალში, თუმცა მე ძალიან არ მომეწონა ჰობიტები ამ სერიალში და არც კი მიხსენები აქამდე, თუ დააკვირდი, ნენი ვილაპარაკეთ და არც კი ვიხსენები, იმიტომ რომ ზოგჯერ ვახვევდი კიდევ ჰობიტების სცენებზე, იმდენად რა. მეც ხშირად, იმიტომ რომ აი თავიდან რას თქვი, აი კონტექსტის ნაწილი ხო, ესე უცბად რომ იცვლებოდა თავიდან, მაგალითად ლინდონი, მერე ორდორი რაღაც გავს, ძალიან რთული იყო. ახლა ვისაც არა აქვს მაგალითად წაკითხული და ვინც არ იცნობს აღნიშნულ სამყაროს, აი რაღაცა აღქმა ძალიან რთული იქნებოდა ზუსტად რა და როგორ ხდება და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის ეს სამყარო ნაცნობი, აი ჰობიტების ნაწილზე მაინც ისეთი გაუცხოვების გზნობა მქონდა, რადგან აი მეტეორის კაცი რა თქმა უნდა ვაკვირდებოდით და გვაინტერესებდა ვინ იქნებოდა საბოლოო ნაწილში, მაგრამ აი ჰობიტების სცენები მე მგონია რომ ყველაზე თითქოს ყველაზე მეტად ჩანს რომ იყო კონტექსტიდან ამოვარდნილი. მე ასეთ შტაბეშლებას ამრჩა. ნამდვილად, თუმცა მეტეორის კაცის საიდუმლო და ზოგადად აი ჰალბრანდის და მეტეორის კაცის იდუმალება და ეს მათი საიდუმლოება თუ ვინ არიან ესენი, რას წარმოადგენენ და ასე შემდეგ, ისევე როგორც ადარი ამ სერიალის შეიძლება ამ სამ პერსონაჟმა ათრია ეს სერიალი მთელი სერიების განმავლობაში, იმიტომ რომ მეტი ისეთი ინტრიგა ამ სერიალში არისო, არისო ჩადებული ინტრიგა. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ყოფილიყო შეიძლება ბეჭდების შემქმნელის კელებრიმბორის როლი ხო ამ სერიალში, მაგრამ კელებრიმბორი იმდენად უფერული პერსონაჟი შექმნეს და იმდენად წარმოუდგენლად შეუსაბამო ფიზიკურადაც და ყველანაირად, რომ აი დაგვაკარგინა ეს ფაქტორად სერიალიდან ამოგდებულია და მოვარდნილია ერთ-ერთი უმთავრესი პერსონაჟი, რომელსაც ველოდით სულყალანი რომ გვენახა ამ სერიალში და ამ თავისთავად აი ასე შეცდომა დაღუპა. ახო აი ხა კელებრიბორზე რომ საუბრობდი, თან ჩვენ მანამდე ვნახე თამაში ხო ის და ვფიქრობ თამაში შადოუ ფოლდერში 10 და 10 უფრო უკეთ იყო მთლიანი ეს პერსონაჟი შექმნილი და რაღაც აი მსგავსის განცდა მქონდა. აი მაგაზე ჩვენ ხშირად ვისაუბრია, როცა უშუალოდ რაღაც სერიალის სცენარის მონახაზები ვნახეთ, რომ აი კელებრიბორი იქნებოდა რაღაც მიახლოებული ისეთთან როგორც იყო თამაში და როცა უშუალოდ სერიალში ვნახეთ, საკმაოდ გული დამცა, რადგან არაფერი არ უგავდა იმისა, ვიზე ჩვენ ვისაუბრეთ. ო არა, ნამდვილად. და კიდევ ერთი რაც შეგვიძლია ვთქვათ, არის რამდენიმე ეპიზოდი, სადაც დიალოგები და ზოგადად ამ დიალოგებში ჩადებული აზრი მეტნაკლებად იყო საინტერესო და მნიშვნელოვანი. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, იმიტომ რომ ასეთი დიალოგები მაგალითად ბეჭდების ძანებში ბევრი ხდება. აი ყველაზე ისეთი უმნიშვნელო შედარებით უმნიშვნელოსო გავხსენოთ, ხო, თეოდენის დიალოგი გამლინგთან ჰელმის ხრამში, როდესაც აბჯარს აცმევს მეფეს და აი ამ დროს ელაპარაკება. ისიც კი იმდენად ეპიკურია ეს ყველაფერი, იმდენად რაღაცა განსაკუთრებულია, რომ აი ესეთი დიალოგები აკლია ამ სერიალს, რომ ის აქციოს ეპიკურად. აი ჩემს ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაკლეო კიდე ამ სერიალისა, რომ სერიალი არ იყო ეპიკური. ეპიკური სცენები აკლდა. მიუხედავად იმისა, რომ მუსიკა თითქოს ხარისხიანი იყო, ბიარ მაკრერის მუსიკა, თითქოს ყველაფერი ლამაზი და გაკრიალებული იყო ამ სერიალში და რაღაცა სასწაული თანხები დაიხარჯა ამ ყოველფერს გაკეთებული.
გაკეთებას, ხო? ეპიკურობა არ ქონდა. რაღაცა სადა და უბრალოდ ჩანს მაინც ყველაფერი. მიუხედავად ამ ხელა პომპეზურობისა და რაც პიტერ ჯექსონმა შეძლო თავიზოზე რომ გამოევლინა. თითოეული სცენა და განსაკუთრებული აი ესეთი მნიშვნელოვანი სცენები რაც არის, ხო? ნუ ჰელმის ხრამის ბრძოლა იქნება ეს, პელენორის უელზე ბრძოლა იქნება ეს. უბრალოდ აი ბეჭდი საძმორო გადის იქიდან, რა ქვია, იმლადრისიდან და მიდის მორდორისკენ. აი ძალიან ისეთი უმნიშვნელო სცენა ერთ შეხედა. ან გენდალფი და ეს ბეჭდი საძმორო გადადის მთიან უღელტეხილზე, ხო? აი მასე თოვლიან უღელტეხილზე, ხო? კარადრასისა. და კიდევ ასეთი ბევრი სხვადასხვა სცენები. იმდენად თითოეული ეპიზოდი ასეთი არის, აი ეპიკურობა და სადაი გაგანჟრიალებს, რომ ნახავ, ხო? იმდენად ეფექტურად არის ეს ყველაფერი გაკეთებული, მიუხედავად იმისა, რომ დინდელი ფილმია. ამდენი წელი გავიდა მას შემდეგ. მიუხედავად ამისა და აი აქ ეს ვერ შეძლეს, რაც არის ძალიან დიდი ნაკლი ამ ფილმისა, ჩემი აზრით. რა რამდენიც არ ეცადეს, რაღაცა შენელებული კადრებია ჩვენეს, იქ მუსიკა დაადეს, ასე შემდეგ არ უშველა ამ ყველაფერმა, იმიტომ რომ ვერ ახერხებენ ამას. ამ ყველაფერს ჭირდება კარგი სიუჟეტი, კარგი დადგმა და კარგი შესრულება მთლიანობაში. თანაც ეს ადამიანები, რომლებიც ამას აკეთებდნენ, გამოცდილებაც კი არ ჰქონდათ ამისი დიდი. აი მაგალითად რომ ნახოთ ეს სცენარისტები, ან ნახოთ ამ მიმუშაობთ ამ სერიალზე, სცენარზე და სხვადასხვა დეტალებზე, არ იყო გამოცდილი ჯგუფი. განსხვავებით პიტერ ჯექსონისა და მისი ხო, რა ქვია, ჯგუფისა, რომელიც მუშაობდა ბეჭდების ზანებელს. ამას ჭირდებოდა კარგი გამოცდილი ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერში დაეხმარებოდნენ. მათ შორის კარგი მრჩევლებიც, მათ შორის ტოლკინოლოგები იქნებოდნენ ეს ჯგუფის წევრები ადრე, რომლებიც მუშაობდნენ დენ ჰობიტზე ან ბეჭდების ზანებელზე და ამ ყველაფერს ასე თუ ისე კიდე მოევლებოდა. მაგრამ საწუხაროდ ზოში შორის ერთ-ერთი ყველა ცნობილი ტოლკინის კვლევარი, ვინც იყო ტომ შიპი თუ არ ვთვები, თავიდანვე გაემიჯნა და თავიდანვე ვერ შეთანხმდა სერიალის შემქმნელებთან და ერთ-ერთ ინტერვიუშიც აღნიშნა, რომ ეს არსებული პროდუქტი სრულად სცილდებოდა ტოლკინის მემკვიდრეობას. ხო, აბა რა, რა თავისთავად რა. Ну, ეხლა იცი რა არის, თან პლუს ამ ყველაფერს ემატება რა. თანამედროვე პოლიტიკური კულტურის შატენვა რა ტოლკინის სამყაროში. რაც თავისთავად აზარალებს ამ სამყაროს. ტოლკინმა თავის დროზე აღნიშნა თავის წიგნებში, რომ მისი წიგნები არ არის და არ ეხება და არ ასახავს არც სოფლიო ომებს და არც სოფლიო პოლიტიკას და არაფერთან არ აქვს კავშირი და მიიღეთ ეს ისე როგორც არის დაწერილი. იძახის კაცი პირდაპირ აღნიშნავს თავის წიგნებში. იმდენი კუდებს მოაბავენ ხოლმე მიუხედავად ამისა და მე აფუჭებენ ამით და ამახინჯებენ იმ სამყაროს, რომელიც ჩვენ გვიყვარს. ჩვენ იმიტომ გვიყვარს ეს სამყარო, რომ ასეთია, როგორც ტოლკინ მაღწერა. და იქ ხდება ისე მოქმედება, როგორც ტოლკინი აღწერს იქ და არა ის დაკავშირებული არ არის, რომ აი ის არის მეორე მსოფლიო ომის ალეგორია, ის პირველი, ის ქრისტესი და ის იუდასი და ასე შემდეგ, ხო? კი, შეიძლება შეადარო რაღაცას, იმიტომ რომ წარმოუდგენელი აბსოლუტად ისეთი სიუჟეტი შექმნა მწერალმა, რომ არაფერთან არ იყოს კავშირში და არაფერს მსგავსი არ არსებობდეს მეტი დედამიწაზე, მაგრამ ამ ასე ღრმად მასში ჩარევა და რაღაცა შენ დროის პოლიტიკურ კულტურასთან მორგება არ არის რა საჭირო ამ შემთხვევაში. თუნდაც ის რომ ის დეტალები თუნდაც რომ მაქსიმალურად ეცადნენ, რომ სადაც კი მნიშვნელოვანი პერსონაჟი იყო ამ შემთხვევაში კაცი, ხო, შედარებით რომ დაეკრინებინათ მისი მნიშვნელობა და წამოეწიათ უფრო ხალი პერსონაჟები, რომლებიც აღაჩვენებინათ როგორც ძალიან ძლიერები, რაღაც გამორჩეულები, განსაკუთრებულები, მეომრები და ასე შემდეგ და ამით გააკეთეს პირიქი არის ჩაიდინეს, იმიტომ რომ ამ ხალ პერსონაჟებს წაართვეს ის მნიშვნელოვანი რაც ჰქონდათ მაგალითად პიტერ ჯექსონის ფილმში, მინდაც გალადრიელი იყო ეს, არვენი იყო, ეოვინი თუ ასე შემდეგ. ისინი არიან ხალური პერსონაჟები, რომლებიც არიან უძლიერესები და არიან იმ სერიალის ფილმის ერთ-ერთი წამყვანი პერსონაჟები, ხო, საკვანძოები. აქ ისინი აქციეს როგორ გითხრა, ჩოულებრივ კაპას დედაკაცებად რა, რომლებიც აბსოლუტად ურევენ ამ სამყაროს შინაარს და გვანან უფრო რაღაცა შუახნის იმას რესტორანში დაждდება ხალი და მე მენეჯერს რო ყველაფერზე საყედურს ეუბნება და ახლობთ აი რაღაცა მსგავსი შაბეჭდილება უფრო შემიქმნეს ამ ხალმა პერსონაჟებმა, ვითომ ძლიერმა პერსონაჟებმა, ვიდრე მაგალითად თავის დროზე ის ხალები აკეთებდნენ იმ სერიალში. ამასაც სწორად გადმოტანა აუნდა. თუ აკეთებ ამ ყველაფერს, ხარისკენად მაინც უნდა გააკეთო თავისთავად, ხო? ეს არის ძალიან დიდი შეცდომა, შემიძლია კიდევ ამ სერიალისა. ხა, მოდი ბოლოს მინდა დავამთავროთ ისე, რომ აი მოლოდინებზე და პერსპექტივაზე რომ თქვათ ამ სერიალისა რა. ა პირველ რიგში ვიტყვი, მოდი შეფასებაზეც. ამ სერიალმა მიიღო საშუალო შეფასება IMDb-ზეც და ზოგადად კინოკრიტიკოსების გვერდებზე. ერთადერთი შედარებით მაღალი მიიღო კრიტიკოსებისაგან Rotten Tomatoes-ზე, ანუ ერთ-ერთ პოპულარულ გვერდზე, თუმცა იქაც მაყურებელთა შეფასება ძალიან დაბალია.
დაბალი იყო და მთლიანობაშიც სადაც არ უნდა ნახოთ ამ სერიალის განხილვა იქნება თუ ფორუმზე იქნება ეს Facebook გვერდებზე თუ ჯგუფებზე თუ ასე შემდეგ და ტოლკინის სამყაროს მოყვარულების 90% მაინც უარყოფით დაფასებს მთლიანობაში მიუხედავად იმისა რომ რაღაცები ყოველას მოეწონა მაგრამ სამწუხაროდ მთლიანობაში ჩავარდა და ჩავარდნილი აღმოჩნდა ეს პროექტი ხო მაგრამ ახლა ნახოთ რა შეიძლება ველოდოთ შემდგომ ნაწილებში იმიტომ რომ მაინც აპირებენ გაგრძელებას გადაღებას და დაფინანსებულია ეს ყველაფერი და არც ისე არ ჩავარდნილა მთლად რომ დახურო სერიალი და გადააგდო რა. აი შენ მაგალითად რას ელოდები შემდეგი ეპიზოდებიდან და შემდეგი სეზონიდან? თუ შეიძლება ისინი შეცვალონ რამე? აი ძი რა თქმა უნდა შეუძლიათ რადგან საკმაოდ დიდი რესურსი აქვთ თან მithmetes რო წეღან საუბრობდი ხო? შემქმნელებმა რაღაც სხვადასხვა ვერსიები გაავრცელეს რომ ისინი უფრო მეტად მიყვებიან რაღაც ან ქრონოლოგიურ ჯაჭვს ან რაღაც სიუჟეტს რომელიც ტოლკინმა რაღაც ხრივ დატოვა ქრონიკებში. მაგრამ მე ვფიქრობ და ჩემი მოალმოლოდინი და ჩემი სურვილიც, ну სურვილი უფრო სხვა რამე იქნებოდა, მაგრამ მოალმოლოდინი არის ის, რომ უშუალოდ პერსონაჟები განავითარებენ სიუჟეტს ისე, რომ უფრო მეტად ესეთი საინტერესო და ჩამთრევი იყოს. განსაკუთრებით ჰალბრანდს გამოყოფდით, რა თქმა უნდა და ელენდილს. ასე აი სპოილერი გამოახვა რა თქმა, მაგრამ შეიძლება ოდნავ სუბუკად თქვა, განსაკუთრებით საინტერესო იქნება ჩემი აზრით, თუმცა გავსი რა მოხდება და უნდა მოხდეს, ჰალბრანდისა და ადარის შეხვედრა. აი ამას ველი ყველაზე მეტად და ერთ-ერთი მთავარი მოლოდინია ჩემი მეორე სეზონისაგან. რო ეს აი ეს ორი საკმაოდ კარგი პერსონაჟი ერთმანეთს შეხვდება, მერე რა იქნება? მერე რა იქნება? კი, ეს ძალიან საინტერესო. სახიობიც და პერსონაჟიც აი როგორც სახიობი, ისე პერსონაჟი, აი ძალიან კარგად თამაშობს. აი იგრძნობა მსახიობთა სამსახიობო ოსტატობა და ასევე სიუჟეტში ძალიან კარგად ნაწილდება უშუალოდ აი ეს ორი მოქმედი გმირი. და როგორც უშუალოდ მაყურებელიც ამას ნახავდა ან ნახავს, საბოლოო ჯამში სიუჟეტი ისე იკვეთება, რომ ჰალბრანდი და ადარი უნდა შეხვდნენ და ამას ველი ყველაზე მეტად. კი ბატონო, აი რა არის, მე მაგალითად ესეთი მოლოდინი მაქვს, რომ ძირითადად სერიალის მიმდინარეობა, სიუჟეტის სტილი, დიალოგების და შემდეგ დიდად არ შეიცვლება პრინციპში, მაგრამ რადგან ასე თუ ისე ახლა უფრო მნიშვნელოვან და საინტერესო ამბებზე უნდა გადავიდეს თხრობა უკვე და წავიდეს ეგრეთ წოდებული უკანასკნელი ალიანსის ბრძოლისკენ და ომისკენ, ხო, ადამიანებისა და ელფების უკანასკნელი ალიანსა და ნუმენორის დაცემა და ასე შემდეგ, ხო, მთელი ამბები თავისთავად უნდა გახდეს სერიალი უფრო დინამიკური და უფრო საინტერესო. მიუხედავად იმისა, რომ პირველი სეზონი ჩემი აზრით ჩავარდა და ვიწილად ჩავარდა ყოველ შემთხვევაში, თუ მთლად მიწასთან გასასწორებელი არ არის, მაგრამ იმასაც აღვნიშნავ, რომ პოტენციალი არსებობს, თუ ამას მოკიდებენ ხელს, შესაბამის ხალხს მოიყვანენ ვისი დახმარებით და შეიძლება ამ ყველაფერს გამოყენება და ხა თანხები ისედაც არაკლიათ, დიდი შემოსავალი აქვს, ვიცით ძალიან Amazon-ს და ზოგადად ხა სერიალიც მიუხედავთ იმისა, რომ საკმაოდ ისეთი დაბალი შეფასებები აქვს, ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახა, ხო, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოლოდინი იყო, შესაბამისად საკმაოდ დიდი შემოსავალსაც მიიღებ და ასე რომ მე ველი მაინც შემდეგ სეზონებს და მაქვს გარკვეული იმედები, რომ რაღაცა საინტერესოს გაჩვენებენ ნამდვილად სცენარისტები და მსახიობები და რეჟისორები ამ სერიალისა, თუნდაც იმიტომ რომ მათ გამოცდილებაც მიიღეს უკვე პირველი სერიის სეზონის გადაღებით და შესაძლებელი არის რომ უფრო უკეთესი ვარიანტი შემოგთავაზონ შემდგომში, მაგრამ თლად 100% თამაში დაწნებული რა თქმა უნდა არა ვარ, მაგრამ იმედი უნდა ვიქონიოთ ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს ეს სამყარო, ჩვენ გვიყვარს ტოლკინი, ბეჭდების დანებელი, ჰობიტი და ყველაფერი რაც ამ სამყაროზე იქნება ხარისხიანი ამ შემთხვევაში, ასე რომ წარმოუდგენელია რომ არ დაელოდო და თქვა რომ აი მე არ მაინტერესებს და არ შევეხო, იმიტომ რომ მაინც ნახავთ ყველა ვარიანტი ასეც და ისეც, ხო, ისე არ დარჩება რა თქმა უნდა ეს სერიალი. ახლა კიდევ ერთი ბოლოსთვის სასაც ერთ დავამატებ, მე სხვა ფილმების, სერიალების და
თამაშების და შემდეგ მოლოდინიც მაქვს უკვე ამ სამყაროზე და რატომ? იმიტომ რომ ტოლკინის ვაჟი კრისტოფერ ტოლკინი გარდაიცვალა რამდენიმე წლის წინ და საავტორო უფლებების გაყიდვის საკითხი თითქოს უფრო მარტივი გახდა შედარებით, იმიტომ რომ კრისტოფერი ძალიან კაცრად იცავდა მამის ნანატოვარს და თავის დროს ძალიან გაუჭირდა როგორც მახსოვს პიტერ ჯექსონის ტრილოგიისთვის კი შეძენა საავტორო უფლებებისა, მაგრამ ამ შემთხვევაში ახლა მე მგონი უკვე შესაძლებელი გახდა და ხელმისაწვდომი გახდა შედარებით საავტორო უფლებები, ასე რომ მე ველოდები სხვა რაღაცები შეიქმნება პროდუქტები და მათ შორის რაღაცა მაინც იქნება კარგი, ხა თავისთავად სულ ისე ნამდვილად არ დარჩება. მე მაგალითად დიდი სიამუნებით ნახავდი სახელოვანი სტრატეგიის Battle for the Middle-earth-ის მესამე ნაწილს, იმიტომ რომ ორი ნაწილია გამოსული თავის დროზე შესანიშნავი იყო და რატომაც არა მესამე, ხო? ან თუნდაც Shadow of Mordor-ის გაგრძელებას ლოგიკურს, ასევე გამოდის ბოლო პერიოდში, ხო, ან Total War-ში. თუნდაც Total War-ში Warhammer-ის რაღაცას Warhammer-ი გამოვიდა. ფანების მიერ შექმნილი ვერსია აქვს Medieval 2-ზე და ძალიან მაგარი იქნება, აი ცალკე უშუალოდ აი ტოლკინის რო გაკეთდეს, ძალიან მაგარი იქნება, მით უმეტეს აგერ Warhammer-ის გამოცდილება აქვს აღნიშნულ კომპანიაში. ხო, მოკლედ შევიძლია ვთქვა, რომ უზარმაზარი პოტენციალი არსებობს, უზარმაზარი რესურსი არსებობს გაკეთებისა, უბრალოდ ამას შეიძლება კარგი ხელი, რომ მოკიდონ ამ ყველაფერს, შესაბამისად თანხები ჩაიდოს და გააკეთდეს ეს ყველაფერი რა. მორჩა, ეს არის საკუთარი თავარი. მოკლედ ესეთი იმედიანი დასასრული გამოგვივიდა პოდკასტისა. მადლობა ლაშა სტუმრობისათვის. ვფიქრობ საკმარისად ვისაუბრეთ ჩვენ Rings of Power-ზე. დანარჩენი მაყურებელმა თუ გადაწყვიტოს, ვინც ნახავს ამ სერიალს, იმიტომ რომ ცლად რა თქმა უნდა ხა დავასპოილერებ და ხوار მოყვებოდით სერიალს თავისთავად. ასე რომ მომავალ შეხვედრამდე მსმენელებო, იმედი მაქვს რომ დაგაინტერესდებათ ეს ეპიზოდი და მსგავს განხილვებს რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ მომდევნო ეპიზოდებში, თორსა დამთავრდება რომელიმე ესეთი ფენტეზი ჟანრის ან ისტორიული ჟანრის ფილმი ან სერიალი, იმიტომ რომ გახსოვთ ალბათ ჩვენი Last Duel-თან დაკავშირებით, მათ შორის ასევე Norseman-თან დაკავშირებით და მე ალბათ ვფიქრობ გავაკეთებთ House of the Dragon-ის შესახებაც, ან დრაკონის სახლის შესახებაც, რომელიც ძალიან ახლოსად დგას ხო ისტორიულ შუა საუკუნეებთან, ასე რომ არ იქნებოდა ურიგო ნამდვილად. ასე თქო და რა თქმა უნდა ჩვენ საუბრობთ ბევრს შედარებით აი ნაკლებად შეფასებულ ისტორიულ ფილმებზე, რომლებსაც ახლა IMDb-ზე თუ ნახავთ უცბად საკმაოდ დაბალი აქვთ რეიტინგი, მაგრამ ვფიქრობ ეს საკმაოდ უცნაურია და ნაკლებად ასახავს ობიექტურ დამოკიდებულებას აღნიშნული პროდუქტებისადმი და მე ვფიქრობ კარგი იქნება თუ მაგალითად ზეციურ სამეფოზე, ალექსანდრეზე თუ სხვა ფილმებზეც ეს ვთქვათ ვისაუბრებთ და ვიტყვით რატომ იქნებოდა კარგი ამ ფილმების ოდნა უფრო კარგად შეფასება. კი, ფაქტობრივად აი ესეთი ეპიზოდი შეგვიძლია გავაკეთოთ დაუფასებელი ისტორიული ფილმები და იქ გავაკეთოთ ამის მიმოხილვა. აგი, მოკლედ მადლობა სტუმრობისთვის და დავემშვიდობოთ ჩვენს მსმენელს ამ მომავალ ეპიზოდამდე გემშვიდობებით. მადლობა დროებით.